26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, ევროპის ახალგაზრდული მე-13 ოლიმპიური ფესტივალის ცეცხლი ათენში, პანათენაიკოსი სტადიონზე აინთება. ბათუმი იქნება ის პირველი ქალაქი, რომელიც ცეცხლს საზეიმოდ უმასპინძლებს და მასშტაბური ესტაფეტა სწორედ ამ ქალაქიდან დაიწყება, რომელშიც მთელი საქართველოს მასშტაბით 700-მდე მეჩი რაღდნე მიიღებს მონაწილეობას. ოლიმპიური ცეცხლი თითოეული ჩვენ ორგანიზმში შემოვა. ის ჩვენ ყველას გაგვაძლევს და გაგვაძლიერებს. ეს ყველაზე დიდი სპორტული მოვლენაა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. გავერტიანდეთ ოლიმპიური ცეცხლის ირგვლივ.